ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად დილამ შვიდობისა საქართველოს რადიო იმედი გესალმებათ მადლობა რომ გვისმენთ მთელ საქართველოში მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა მე ძალიან გამიხარდება თუ სამაჩაბლოში ადამიანები მოგვისმენენ და შეგვეხმიანებიან იმიტომ რომ პარალელურად ჩვენი საუბრისა ვიდეო კონტენტი შეგიძლიათ ნახოთ მიმდინარეობს ჩვენი სტრიმების საშუალებით იმედიჯიზე, მაი ვიდეოჯიზე, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. ქართულ ოსური სამეცნიერო ცენტრის საქმიანობაზე, ასევე ქართულ ოსური ურთიერთობების საერთაშორისო კონფერენციის დეტალებზე ისაუბრებს ფილოლოგიის დოქტორი პროფესორი ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ ოსურ ურთიერთობათა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი ნაირა ბეპიევი. მოგესალმებით, ქალბატონ ნაირა. ჩემთვის ყოველთვის სიამოვნოა ჩვენ სტუდიაში ყოფნა. Არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე ძალიან დიდი ხანია გიცნობ და პატივსაცემთ, არამედ იმ თქვენი საქმიანობებიდან გამომდინარე, რომელსაც აკეთებთ ამ ორი ერის დამეგობრებისთვის, ურთიერთობისთვის, მისი შესაძლებლობებისთვის, რომ მომავალშიც ჩვენ კვლავ ვიმეგობროთ და რაღაცნაირად საერთო ენა მუდმივად გქონდეს. Და ვფიქრობ, ამის ნათელი დადასტურება არის თქვენი საქმიანობა, სამეცნიერო ცენტრის საქმიანობა, რომელიც მუდმივად ცდილობს, რომ კიდევ უფრო დაახლოვოს, კიდევ უფრო რაღაცნაირად დააკავშიროს ეს ორი ერი. მოდით დავიწყოთ უპირველესად სამეცნიერო ცენტრის საქმიანობაზე ქართულ ოსური და შემდეგ გადავიდეთ იმ ღონისძიებაზე, კონფერენციაზე, რომელიც უკვე ჩატარდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ბატონო დავით. ჩემთვის მართლა ძალიან დიდი პატივია, რომ მე შემიძლია ვისაუბრო ეთერში იმ საკითხებზე, რომელიც საკითხებიც მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეისათვის და პრობლემატურიც არის და ეს საუბარი სწორედ იმიტომ არის საჭირო, რომ ჩვენ ერთმანეთის საქმიანობას გავეცნოთ, კარგად ჩავუღრმავდეთ, რა მიმართულებით მივდივართ და როგორ უნდა წარმართოთ ის და ეს ყველაფერი გვეხმარება ამაში. თქვენ ძალიან დიდ დახმარებას გვიწევთ და დიდი მადლობა. რაც შეეხება ქართულ ოსურ ურთიერთობათა სამეცნიერო კვლევით ცენტრს, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის ხანია 2015 წლიდან, ეს ცენტრი იმთავითვე მოწოდებული იყო, რომ არამარტო საგანმანათლებლო კულტურული და სამეცნიერო ურთიერთობებისთვის გარკვეული ხარკი მიეძღვნა და გარკვეულ წილად მომსახურებოდა, არამედ სამშვიდობო ურთიერთობების ერთგვარი მისიაც გააჩნია. რამდენადაც ჩვენ ვართ ამ პრობლემის წინაშე სამწუხაროდ, წლების განმავლობაში ჩვენი ცხოვრება ქართველებისა და ოსებისა მართლა ძალიან მშვიდობიან ატმოსფეროში მიდიოდა, მაგრამ შემდეგ უკვე გარკვეული სირთულეები იყო, რომელმაც ეს ორი ერი ერთმანეთისგან საკმაოდ გათიშა და დააშორა და ზრუნვა იმისათვის, რომ ისინი დაგვეახლოვებინა, ჩვენ დავიწყეთ სამეცნიერო, საგანმანათლებლო და კულტურული სფეროების მოშველიებით. ეს ცენტრი, როდესაც დაარსდა, იმთავითვე რასაკვირველია, ჩვენ სარგებლობდით იმ ტრადიციით, რომელიც ძალიან ძვირფასია უნივერსიტეტისათვის. ეს არის დიდი ივანე ჯავახიშვილის მიერ საფუძველი ჩაყრილი ერთგვარი ყურადღება მცირე ეთნოსთა მიმართ, მთიელთა მიმართ და 1918 წელს, როდესაც უნივერსიტეტი არსებობდა, მან პირველივე პროფესორთა საბჭოს ტომაზე საკითხი განიხილა ოსური ენის სწავლების შესახებ და ასეთი დადგენილება გამოიტანეს, რომ სექტემბრიდან, აპნისის თვიდანვე, ანუ სექტემბრიდან უნივერსიტეტში ისწავლებოდეს ოსური ენა. და მის მასწავლებლად პროფესორის ასისტენტი, აკადემიკოსი გიორგი ახვლედიანი დანიშნა, რომელმაც ბრწყინვალედ გაართვა თავი ამ დიდ საქმეს, თავისი მეცნიერული მუშაობით, თავისი პედაგოგიური მოღვაწეობით და დღეს შეიძლება ითქვას ძალიან დიდი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ არსებობს გიორგი ახვლედიანის რედაქტორობით გამოცემული უმაღლესი სასწავლებლის ერთადერთი აკადემიური გამოცემა ოსური ენის გრამატიკა ორტომეული, ეს არის ფონეტიკა, მორფოლოგია, სინტაქსი და ამით ხელმძღვანელობენ დღესაც უმაღლეს სასწავლებლებში. ქაპიტონ ნაირა, როდესაც საუბრობთ ამ ყველაფერზე, ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ დრო და სივრცე, ხომ? მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც თავის დროზე იქნა მიღებული,
თავად უნივერსიტეტის დამფუძნებლებისგან, იმამებისგან საგამანათლებლო საქმიანობას, რომ ასე მნიშვნელოვნად ჩაუყარე საფუძველი და მოგვცე შესაძლებლობა სრულიად სხვა თვისობრივ საზოგადოებასა და რეალობაში გვეცხოვრა, სხვა ამბიციები გაგჩენოდა, სხვა მასშტაბისთვის მიგვეღწია. Დღეს 21 საუკუნეში როგორ ფიქრობთ, რა ფორმა შეიძლება გამოიძებნოს, ის უნივერსალური ფორმა, რომელიც შესაძლებელი იქნება, რომელიც შესაძლებელი იქნება დავაინტერესოთ ახალგაზრდებს, მათი ჩართულობით, რომ შევძლოთ ეს კომუნიკაცია და რაღაცნაირად უცხოეთ, ასე ვთქვათ, ჯაჭვადი იქცეს. Რა შეიძლება დააინტერესოთ მათ და რა ფორმით შეიძლება ეს მოვიციოთ? ჩვენი ცენტრის ერთ-ერთი მიზანი გახდათ სწორედ ახალგაზრდებთან მუშაობაც. ახალგაზრდებში კვლევითი უნარების გაღრმავება, სამეცნიერო კვლევითი უნარების გაღრმავება, მათი ჩართულობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. გარდა ამისა, ჩვენ რასაკვირველია ვახერხებთ და ვახვედრებთ ქართველ და ოს ახალგაზრდებს ერთმანეთთან. მათ საერთო მისწრაფებები აქვთ, როგორც არ უნდა ავერიდოთ ეპოქის მიერი მისწრაფებები ახალგაზრდებისთვის მაინც ერთნაირია. და ამ გზაზე, ამ ურთულეს გზაზე ისინი რასაკვირველია ერთად ხედავენ თავიანთ მომავალს, თუმცა არის გარკვეული შეფერხებები, რომელსაც სჭირდება გადალახვა. ეს ბარიერი უნდა ნელ-ნელა დაიწიოს და საერთოდ გაქრეს კიდეც, მე რომ ვკითხოთ, და ამაზე სწორედ უნდა იზრუნონ ამ კვლევითმა ცენტრებმა, სხვადასხვა დაწესებულებებმა, რომლებსაც არა მარტო, ისე ვამბობ, საგანმანათლებლო სამეცნიერო მიზანი უნდა ჰქონდეთ, არამედ სამშვიდობოც, რომელიც აუცილებლად საჭიროა ამ ახალგაზრდების ერთიანი ისწრაფების დონეზე წარმართვისათვის. კეთილი, გადავიდეთ კონფერენციაზე, რომელიც ჩატარდა და მოდით მოუთხროთ ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს მსმენელს ამ საერთაშორისო კონფერენციის დეტალები. 2015 წელს, როდესაც დაარსდა ჩვენი სამეცნიერო ცენტრი, უმთავრესი მიზანი იყო ის სამეცნიერო მიმართულებები გაგვეხმარებინა, რომელიც ტრადიციულად არსებობდა და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ ამოვავსეთ ეს ვაკუუმი. დღეს უკვე 8 კონფერენცია გვაქვს ჩატარებული. პირველი კონფერენციიდან რასაკვირველია, ერთობლივი იყო ეს კონფერენცია და ქართველი ოსი და სხვადასხვა ეროვანი და საზღვარგარეთიდან ჩართული მეცნიერებიც წარმართავდნენ ამ კონფერენციას. დღეს უკვე ეს გაფართოებულია, 100-ზე მეტი მომხსენებელი ყავდა ჩვენ კონფერენციაზე, გამოვეცით ჩვენ პროგრამა, თეზისები და ნახავთ, რომ იქ არიან საფრანგეთიდან, დიდი ბრიტანეთიდან, იაპონიიდან, გერმანიიდან, ჩვენს ჩრდილოეთ კავკასიელ და სამხრეთ კავკასიელ და ჩვენი რეგიონის მეცნიერებთან, სამეცნიერო დაწესებულებების წარმომადგენლებთან ერთად. და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სამეცნიერო ურთიერთობები თითქოს არც გავიწყვეტი, ისე ჰარმონიულად წარიმართა. და ის საკითხები, რომლებიც განიხილება, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, იაპონელი მეცნიერი, დოქტორი კაე ჰისაოკა წარდგა ნართები და მათი ყოძაკას მითოლოგიური ასპექტები როგორ თანხდება და რა ისინი გვაქვს ერთმანეთთან მიახლოების გარკვეული წერტილები ამ მითოლოგიურ ასპექტში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოხსენებები ჩვენი მეცნიერების, მარიკა ჯიხიას, ბატონ მერაბ ჩუხუას, ქალბატონ ციური ახვლედიანის, ბატონ ნიკო ჯავახიშვილის, ბატონ მიხეილ მახარაძის და სხვათა და სხვათა მოხსენებები. და მინდა გითხრათ, რომ აი აქ, ესე იგი, არ იგრძნობოდა ის გარკვეული პერიოდული, ეს პერიოდის ანარეკლი, რომელიც ერთმანეთს თითქოს რაღაცნაირად აშორიშორებდა. ისინი ერთნაირად ძალიან დიდი სიყვარულით, ძალიან დიდი ენთუზიაზმით საუბრობდნენ, ვრჩელობდნენ და ეს იყო, შეიძლება ითქვას, რომ მშვიდობიანი და პერსპექტიული ფორუმი. კავტონაირა, ჩვენ სამეცნიერო ურთიერთობებზე ვსაუბრობთ და ბუნებრივია მუდმივად დგება საკითხი აი თანამედროვე, ვთქვათ, მეცნიერების შესაძლებლობებზე, მათი ინტერესზე. როგორ ფიქრობთ, აი ამ თემით დაინტერესება როგორ არის შესაძლებელი მეცნიერების, რომლებიც, ვთქვათ, თქვენსავით შეძლებენ და დროთა განმავლობაში, ვთქვათ, იკვლევენ ამ მიმართულებას? მე ვიცი, რომ აქტიურად არის ჩართული ნინო პოპიაშვილი, ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი თქვენი ოჯახიდან, მაგრამ ნუ სულ თითზე ჩამოსათვლელი ადამიანები არიან ფაქტობრივად, ვინც ამ საკითხის მიმართ ინტერესს იჩენენ. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ
უფრო მეტი, ვთქვათ, შედეგი იყოს, უფრო მეტი დაინტერესებული პირი არსებობდეს, უფრო მეტი ტიპის ღონისძიება ეცდებოდეს და მზადდებოდეს. თუ გავითვალისწინებთ იმ გაუცხოებას, რომელიც სამწუხაროდ მოხდა წლების წინ, შეიძლება ვთქვა, რომ არ არის თითებზე ჩამოსათვლელი. ჩვენ დღეს ყავდა ჩვენი მომხსენებელი იყო სწორედ ნინო პოპიაშვილის მეშვეობით დამეგობრებული მეცნიერი დიდი ბრიტანეთიდან, ბირმინგემის უნივერსიტეტის პროფესორი რებეკა გოულდი, რომელიც ამ საკითხებით დაინტერესდა და ჩამოვიდა ჩვენთან. ასევე ჩამოვიდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან და ჩვენი მეცნიერები თანდათან მეტი და მეტი ერთვება და მე მეცაც გეტყვით, ჩვენ კონფერენცია დავასრულეთ და შემდეგ კიდევ მოვიდა მოხსენებები, რომლებსაც ჩვენ უკვე ვეღარ ჩართავდით, იმიტომ რომ მათ ვერ მოასწრეს პროგრამაში ჩართვა, თეზისებში ჩართვა, ხოლო მარტო მოხსენებებს ჩვენ არ ვაქვეყნებთ, რა საკვირველია. ასე რომ დაინტერესება თანდათან უფრო და უფრო მეტია და ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ ეს გზა არის სწორედ ის გზა, რომლითაც ჩვენ ერთმანეთს მიუახლოვდებით და მშვიდობიანი გზა არის, რაც თავარია, ატმოსფერო არის მშვიდობიანი და კეთილგანწყობილი. 2 ნოემბრის ღონისძიებასაც მინდა კითხოთ. აქ რამდენადაც ვიცი, ძალიან საინტერესო ანთოლოგიების თარგმანების პრეზენტაცია უნდა გამართოს. მოდით მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს უფრო მეტი ინფორმაცია. ჩვენ წელს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო სახელმძღვანელოები და პუბლიკაციები გამოვეცით და ეს არის დამსახურება გაერთიანებული სამეფოს გაეროს განვითარების ფონდის ერთობლივ პროგრამა კობერმის, რომლებმაც დააფინანსეს ეს ჩვენი იდეა და დღეისათვის ჩვენ უკვე გვაქვს ის ნაყოფიერი პროდუქტი, რომელიც ძალზე მნიშვნელოვანია ამ ორი ხალხის ისტორიაში. გასაგებია, რომ საფუძველი ძალიან მყარი ჰქონდა ჩვენ და ამ საფუძველზე ვართ, რასაკვირველია, ჩვენ ერთგვარად ზედნაშენივით, მაგრამ ისიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ჩვენ ამ მიმართულებით და მადლობა კულტურის სამინისტროს, საერთაშორისო ფონდებს, რომლებიც ხელს გვიწყობენ ამ იდეების განხორციელებაში. დიახ, წელს გამოვეცით ჩვენ ქართული პოეზიის ანთოლოგია ოსურ ენაზე, ოსური პოეზიის ანთოლოგია ქართულ ენაზე, საკმაოდ მოცულობითი ტომები გახლავთ ეს, რა თქმა უნდა, იმ ხარის თანამონაწილეობით. ჩვენ მარტო ჩვენ არ გვიმუშავია ამ პროექტზე და დღეს ეს ორი ტემი გვაქვს ხელთ. ჩვენ რომელი ავტორები ითარგმნა? ითარგმნა მოყოლებული ძველიდან, ჩვენ ხალხურით შევიტანეთ აქ და მინდა გითხრათ, რომ ისეთი წერალიც კი, როგორიც იყო ოსურისთვის ძალიან დამახასიათებელია, რომ ის მწერალი, რომელიც ჰიმნოგრაფიის და ჰაგიოგრაფიის ერთგვარი ნიმუშების შემქმნელია, რატომაც არ იყო მოხსენებული აი ამ კატალოგში და ჩვენ ისიც შევიყვანეთ იქ და მისი ჰიმნებიც არის იმ იმაში კრებულში, ისევე როგორც არის ჩვენი ხალხური ფოლკლორული ნიმუშები, არის ოსური ფოლკლორული ნიმუშები და ვიწყებთ თავიდან. საკვირველია, ვიწყებთ, იქ არის შოთა რუსთაველი ქართულიდან, სულხან საბა ორბელიანი, დავით გურამიშვილი და სხვები და სხვები და არიან ასევე ბესი ქარანაული, მუხრან მაჭავარიანი, ანა კალანდაძე. ხა თქვენ წარმოიდგინეთ დღეს, რომ ოსი თარგმნის საქართველო, ლამაზო, სხვა საქართველო, სად არის ყოველთვის მნიშვნელოვანი და საპატიო და აი ამ დროსაც. ასევე ჩვენ ვთარგმნეთ ოსურიდან ქართულ ენაზე, როგორც გითხარც, ესე იგი ჩვენ დავიწყეთ აი ამ ჰიმნოგრაფიიდან, შემდეგ თემერ ბულატ მამსურევი, ვისაც კონფერენცია მიეძღვნა, ეს იყო პოეტი, რომელსაც მოუხდა უჰაჯირი იყო და თურქეთში ცხოვრება და მისთვის ტრაგიზმი იყო ეს და 12-მა ლექსმა მოაწერა, ეს მოაღწია ხოლო ჩვენამდე, ეს ლექსები ითარგმნა ქართველმა თარგმნა რუსულ ენაზე, შემდეგ ოსურ ენაზე გამოსა ნაფიჯუსოვითმა და ქართულ ენაზე ვთარგმნა, მე კავკასიურ სახლში გამოვეცით ეს კრებული და შემდეგ და შემდეგ უკვე იქაც რასაკვირველი არის თანამედროვე პოეტების, თუმცა სულ თანამედროვე პოეტების კრებულის გამოცემა სამომავლოდ იგეგმება და ამას ალბათ მომავალში განახორციელებთ, თუ კი იქნება სათანადო ხელშეწყობა. ასევე ჩვენ წელს გამოვეცით ილუსტრირებული ლექსიკონი ბავშვებისაც, რომელიც ქართველი და ოსი მხატვრების მიერ არის და ბავშვების მიერ არის ეს განახორციელებული, ეს არაჩვეულებრივი ნახატებია მოთავსებული და საკმაოდ მიმზიდველი ფერადი ილუსტრაციული ლექსიკონი გვაქვს. გამოვეცით ქალი ქართულსა და ოსურ ფოლკლორში, სადაც ქართველი და ოსი მეცნიერები აი ამ საკითხებზე არიან ძალიან მნიშვნელოვნად ჩართულები. რამდენადაც თავიდან თითქოს იუცხოეს, რატომ მარტო ქალი ქართულ ფოლკლორში,
ქართულ და ოსურ ფოლკლორში. ხო შეიძლება მამაკაცს, მაგრამ შემდეგ როცა ჩაღმავდნენ, მიხვდნენ, რომ ეს იყო მართლა განსაკუთრებული და თანამედროვე თემა, რომელიც ძალიან საინტერესო არის გაშლილი. მე მითხრა ასევე რამდენიმე სიტყვა დროში რომ ჩავედიო, შევამოკლებ სპექტაკლი დავდგით თამარ მეფე და დავით სოსლანი, სადაც ქართველი და ოსი მსახიობები სცენაზე ერთად არიან წარმოდგენილები და შესანიშნავი სპექტაკლი გამოვიდა, რომელსაც ძალიან კარგი რეცენზიები და ძალიან კარგი შეფასება მოყვა. ყოველმხრივ ჩვენთანაც და ასევე იმ დონორების მხრიდანაც, რომლებმაც დააფინანსეს. და გვაქვს ასევე ვიკიპედიაში განთავსებული ქართველი და ოსი მეცნიერების ჩვენს ალბომზე დაყრდნობით შექმნილი სტატიები, რომელიც ასევე საინტერესო არისო და მე გამიკვირდა ისეთი ცნობილი პიროვნების მონაცემები არისო, რომელიც ძალიან მეგონა რომ აუცილებლად იქნებოდა იქ თავისი ბიოგრაფია, თავისი მონოგრაფიული თუ არ ყოველ შემთხვევაში იყო საყოველთაო ცნობებით მაინც ცნობილი, მაგრამ ვიკიპედიას არ ჰქონდა ეს ცნობები და ასე შემდეგ. და აი ახლა ორნოებს გვექნება ჩვენ პრეზენტაცია, რა თქმა უნდა ეს ჩატარდება ძალიან მნიშვნელოვან და თარიღად მიჩნეულია ეს 2 ნოემბერი, რადგან ასეთი გამოცემები და ამგვარი გამოცემები სამწუხაროდ იშვიათად ხდება და იშვიათად არის და ამიტომ გვესწრებიან ჩვენ ელჩები, თვითონ წარმომადგენლები ჩატარდება მწერალთა კავშირის სარგებიან დარბაზში. მშვენიერი. და მითხარით ავტორებიც ვინ იმუშავეს ამ წიგნებზე? ამ წიგნებზე იმუშავეს მე როგორც გითხარით, არამარტო ჩვენ, არამედ ასევე იმუშავეს იქით მხრიდან წარმომადგენლებმა, ცხინვალიდან წარმომადგენლებმა და თუ შეიძლება ახლა ამ გვარებს არ ჩამოვწიმე, იმიტომ რომ წინ თვითონ აწერია კიდეც ეს გვარები და საკმაოდ შორს წავიყვანს ეს ის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ყველა იყო ძალიან ძალიან დაინტერესებული, რომ ეს კრებულები გამოცემულიყო და ჩვენ იქ შეტანილი გვაქვს ერთ-ერთი ძალიან კარგი ავტორის ლექსი, რომელიც ქართულ ენაზე დაწერა და ილია ჭავჭავაძეს მიუძღვნა, რომ მე ახლა თქვენს ლექსებს ვიზეპირებ და ასეთი ხმის ხელთა არ მაქვს ეს სახელმწიფო სამწუხაროდ, რომ დაგეკითხავდით სიამონებით. და აი ასეთი, ესე იგი ძალიან გულთბილი სტრიქონებია, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებებია აქ შეტანილი და ფიქრობ კითხველი მართლაც საინტერესო გამოცემებს მიიღებს. ქაუტუნაირა, თუ გაქვთ ინფორმაცია, ვთქვათ შესაძლებელია თუ არა მსგავსი ტიპის პრეზენტაცია თუნდაც ცხინვალში მოეწყოს და აუდიტორია მიკაც ნახოს თქვათ რაკეთდება? მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გქონდა ასეთი შემთხვევა, როდესაც ჩვენი წიგნის პრეზენტაცია მოეწყო ცხინვალში და ტელევიზიითაც იყო ეს რეპორტაჟი, ეს როდესაც გამოიცა ჩვენი ქართულ ოსური და ოსურ ქართული ლექსიკონი, მაშინ პრეზენტაცია აღინიშნა იქ და როგორც გითხარით გააშუქა ეს იქაურმა ტელევიზიამაც. ისე რომ ამისი ანალოგი გვაქვს ჩვენ ტრადიციულად, ადრე ხშირად კეთდებოდა ეს, ხშირად ხდებოდა ხოლმე, მაგრამ ახლაც არის და ჩვეულებრივ იქაც მიდის ჩვენი სახელმწიფოები და ბევრის მადლობა მოგვდის ჩვენ, რომ ასეთი სახელმწიფოები გამოვეცით. ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ დილის გადაცემას უსმენდნენ ცხინვალში, ამისთვის მადლობა მათ ადამიანებს, რომლებიც მთელ საქართველოში, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადევნებენ თვალყურს რადიო იმედს და ეს ჩვენ საუბრობდი სწორედ ქართულ ოსურ სამეცნიერო ცენტრის საქმიანობაზე, ესევე ქართულ ოსური ურთიერთობების საერთაშორისო კონფერენციაზე და ეს დეტალები ქაუტუნმა ნაირა პეპიევმა მოგვითხრო. ის გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი პროფესორი ივანე ჯავახიშვილი სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ ოსურ ურთიერთობათა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ.